ქვის შეურაცხყოფაზე წქონდა შესაბამისი ადეკვატური რეაქცია, მაგრამ ჩემს შეურაცხყოფას არავის არ ვაპატიებ. ეს იყო ყოვლად არაკაცური საქციელი, როდესაც პოლიტიკურ განცხადებაზე გააკეთეს ზურგს უკან ჩემი მისამართი, ჩემმა კოლეგებმა რეპლიკა და ამაზე გავეცი ადეკვატური კაცური ადამიანური პასუხი. თუ მაყურებლისთვის განინტერესებთ, ყველა მიხვდება, რას ნიშნავს შეურაცხყოფაზე ადეკვატური პასუხის გაცემა. იყო ემოციური სხდომა, ნუ ბუნებრივია. მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე და ამ პროცესებში ყველას უნდა თავისი როლის და ადგილის პოვნა. შესაბამისად, ზოგი ამას არაკორექტური მიმართულებით ახერხებს, ზოგი სხვა გამოხდომებით. ასეთ ინციდენტს ჰქონდა ადგილი და ასეთ ინციდენტს ჰქონდა პატარა გართულებაც და ასე ვთქვა, გაწევა-გამოწევაც ადგილი. ბატონო, გართულებაში რა სხვა? არა, იყო გაწევა-გამოწევა, გაშველდა, ყველაფერი ჩაცხა.